ეროვნულ არქივში ვახტანგ მეექვსის შესახებ საიუბილეო გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიცია საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ეროვნულმა არქივმა მეფე ვახტანგ მეექვსის დაბადებიდან 350 წლის იუბილეს მიუძღვნა. გამოფენაზე წარმოდგენილია მეფის გაცემული საბუთები, მისი ავტობიოგრაფიული ხელნაწერები, პირველი ქართული სტამბის ძველნაბეჭდი წიგნები და ვახტანგ მეექვსის ცხოვრებასა და მოღვაწეობასთან დაკავშირებული სხვა დოკუმენტები. გამოფენა ეროვნული არქივის საგამოფენო პავილიონში ნოემბრის ბოლომდე გაგრძელდება. გამოფენაზე დასწრება თავისუფალია. მეფე ვახტანგ მეექვსის დაბადებიდან 350 წელი სრულდება წელს და ეროვნული არქივი, რომლის დაწესებულება, რომელშიც უამრავი მასალა ინახება მეფე ვახტანგთან დაკავშირებული, რასაკვირველია, საგანგებო ღონისძიებით ხვდება ამ იუბილეს. ეს არის მშვენიერი გამოფენა, რომელშიც წარმოდგენილია მასთან დაკავშირებული ხელნაწერები, ისტორიული საბუთები, საარქივო მასალა და ასე შემდეგ.